შემთხვევა ფალიაშვილისა და რიგის ქუჩების კვეთაზე მოხდა. გარდაცვლილია სოსო ჯოხაძე. შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით მოკლული ნასამართლები პირია, რომლის სახელიც არერთ გახმაურებულ კრიმინალურ საქმეში ფიგურირებს. მოკლულის ძმა ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტია. თვითმკვლელობის თქმით, შავი ფერის ჯიპის ერთი შეერაღებული პირი დაესხა თავს, რომელმაც 5-6 გასულა განახორციელა და გაიქცა. მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა, მგზავრი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო და სამედიცინო დახმარების ბრიგადები ავტომანქანას, რომელშიც მამაკაცი ჩაცხრილეს, ექსპერტიზა უტარდება. მკვლობაში ბრალდებული დაკავებულია, თვითმკვლელობის თქმით, თავდამსხმელ სახეზე მაისური ჰქონდა მოხვეული. შინაგან საქმე და სამინისტრო დამატებით დეტალებზე საუბრისგან ამ დროისთვის თავს იკავებს. გაჩერდა და ნელა მოდიოდა უკვე როცა და ანუ თეთრი ზაქეა წვანე ანუ მაგან მოდიოდა იქიდან ვიღაც მოყვებოდა ბიჭი სირბილით თავზე ქონდა გადაფებული რაღაცა გამოვიდა ეგერ გაჩერდა შუა ძმა შეესრულა დაესრულა რამდენი შეესრულა და გაიქცა იქით მანქანის რამდენი ადამიანი ორი იყვნე ერთი ბზღოლი იყო მეორე გვერდზე პასაჟირი ბზღოლი გარდაიცვალა წაიყვანეს ეგ სასაფრთხოა მეორე გამოვიდა და დაჭრილი იყო და მივიდნენ აგე მაღაზიასთან და რაღაცა სასაფრთხო გამოვიდა და წაიყვანეს ის დახლებით რა ასაკის არის 35 34 ეს ისა თქვენ აქ ის ამბავი რომ ცოტა მოგვიანებით მოვედი მე და რა ხდებოდა ნუ სროლის ხმა იყო თუ რა სროლის ხმა ყვირილი მეტი არაფერი არ გამიგია გვიან გამოვედი რამდენი ადამიანი იყო მანქანაში არ ვიცი მე ვიცი ორი ადამიანი რამდენი გასროლის ხმა ეს ადამიანი ამბობე რომ აქ ცხოვრობს აჰა დამნაშავე თუ დაიჭირეს თუ იცით და გავრცელებული ინფორმაციით მკვლელობაში ეჭმიტანილი ბადრი ნათობაძეა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მკვლელი ცხელ კვალზე დააკავეს. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას ავტოსაგზაო შემთხვევა ისანში სასტუმრო რიჩის ეზოში სამგზავრო ავტო